Colleagues work in transport for a session to talk. New institution, state minister's office or the agency. დღევანდელი სამუშაო შეხვედრა მსოფლიო ბანკთან იყო გარკვეული თვალსაზრისით გაცნობითი ხასიათის, ანუ გავიარეთ მსოფლიო ბანკის პროექტები, რომელიც ხორციელდება საქართველოში, ასევე მეორე მიმართულება ეს იყო სამომავლო საქმიანობასთან დაკავშირებით გარკვეულ საკითხებზე შეთანხმება, მათ ძალიან დეტალური ინფორმაცია წარმოადგინეს. ჩვენ კიდევ ერთხელ სამუშაო რეჟიმში მინისტრის მონადგილეებთან ერთად ჩაუღრმავდებით ამ ინფორმაციას და დაახლოებით ერთი კვირის შემდეგ კიდევ გვექნება მეორე შეხვედრა, სადაც უკვე უფრო დეტალებში ვისაუბრებთ იმასთან მიმართებაში, თუ როგორ გავაგრძელოთ თანამშრომლობა შემდგომ პროექტებთან დაკავშირებით.